Programa Epicentri კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდა და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს, ბოლო სტუმარს ამ წინა საარჩევნო მარათონის, მერაბ კოსტავას საზოგადოების თავმჯდომარის, ბატონ ვაჟა ადამიანს. ბატონ ვაჟა, მოგესალმებით ჩვენს სტუდიაში. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელენახორეველს. ვუსურებ წარმატებით დასრულებას საარჩევნო კამპანიის და სასურველი შედეგის მიღებას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, იაქტიურად Facebook-ის ჩვენს გვერდზე და დაუსვით კითხვებს ბატონ ვაჟა ადამიანს. ბატონ ვაჟა, თქვენ გამოცდილი ბრძანდებით ამ არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით და მაინტერესებს თუ ხედავთ რაიმე განსხვავებას ამ თვითმმართველობის არჩევნების აი ამ წინა საარჩევნო გარემოში. არის დადებითი და უშუალოდ თქვენთვის მომენტები თუ პირიქით ყველაფერი ისე ვისე დარჩა თუ როგორ შეაფასებდით? Საქმე ის გახლავთ, რომ რასაკვირველია, გარემო თავად წინა საარჩევნო ესეთ მკვეთრ კრიტიკას იმსახურებს. იმ თვალსაზრისით, რომ ყველა საარჩევნო სუბიექტი თანაბარ პირობებში არ ვართ. შესაძლებელია პრეტენზიული განცხადებაც იყოს იმ მხრივ, რომ ყველას გასულ არჩევნებში არ ქონდა ერთნაირი შედეგები და ამდენად მთლად თანაბარ პირობებში არ უნდა ვიყოთ ეს სუბიექტები. ეს გასაგებია. რასაკვირველია, მემხედველობაში მყავს როგორც კვალიფიციური, ასევე ჩვენ, ვისაც მივეკუთვნებით არაკვალიფიციურ სუბიექტებს მერკოსტოვის საზოგადოება. მაგრამ თუნდაც აქ, ხომ, რაღაც კვალიფიციურთა და არაკვალიფიციურთა შორის რაღაც ზღვარი უნდა არსებობდეს, რომელ ზღვარშიც მოექცეოდით და თანაბარ პირობებში წარიმართებოდა კამპანია. შედეგიც, მე ვფიქრობ, შედეგებიც უფრო სასურველი იქნებოდა ამ ურჩეულისთვის, ვიდრე დღეს შეიძლება დარჩეს. მაგრამ ჩვენ ნერკოსალას საზოგადოება მიჩვეული ვართ ცუდშიც მაქსიმალურად კარგი დავინახოთ. Საქმე ის გახლავთ, რომ დღეს ფაქტიურად მიუხედავად იმისა, რაც ვთქვი, რომ არათანაბარ პირობებში ვართ, როგორც ვფიქრობთ, ვართ მოწმენი იმისა, რომ ყალიბდება თავის ბანკიერი და დადებითი მხარეების მიუხედავად რამოდენიმე ძალა, პოლიტიკური ძალა. ეს გახლავთ ხელისუფლების სათავეში მყოფი ქოც ძალა, ნაციონალები და ვიტყოდი ბურჟანაძეს დავასახელებდი. მართალია, ჩვენთვის მიუღებელია ბურჟანაძე და ქართული ოცნება, როგორც პრორუსული ძალა, მაგრამ ჩვენ ქართულ ოცნებას პრორუსულ ძალად მიიჩნევთ? ესეთ მარტო დღეს არა, საქმე ის გახლავთ. ან თუნდაც ბურჯანაძეს რა გაძლევთ ამის საფუძველს, რომ ასე დროაგერ მომდგარია ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა? რასაკვირველია, რასაკვირველია, მე ყოველ ჩემ სიტყვას არგუმენტს დავურთავ. უბრალოდ მაყურებლის ისო გარდა. საქმე გახლავთ, ეხლა მე უნდა გადავერთო მაშინა, კი ბატონო, მე მზად ვარ. ესეთი ჯვარედინი დაკითხვით. საქმე ის გახლავთ, რომ ვიდრე ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდებოდა პოლიტასპარეზზე, უკვე როდესაც დაიწყო მან მზადება და ეს იყო ინტელიგენციის დაფინანსება, რომელიც შემდეგ მას რეკლამას უკეთებდა აქტიურად, ეს გახლდათ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ნაბიჯები მის მიერ გადადგმული, რათა რეკლამა შეექმნა საკუთარი თავისთვის და მომავალი ელექტორატის შეცნობაში შეეყვანა, რათა მისთვის მიეცა და იმ გუნდისთვის, რომელსაც სათავეში უდგას დღეს. მაშინ ჩვენ მერაბ კოსტავას საზოგადოებამ არაერთხელ განაცხადეთ და ერთი ბრწელი ექვს ნაბეჭდ გვერდიანი წერილი მიუძღვენით სწორედ ამ საკითხს, რომ კონკრეტულად, რომ ბიძინა ივანიშვილი წარმოგზავნილია რუსეთის მიერ და რომ ის სიკეთეს ვერ მოუტანს საქართველოს, თუ მან ვერ გაწმიტა ის მრავალმილიარდიანი საბელი, რომლითაც რუსეთზეა მიბმული და რომლის ბოლოც პუტინს უჭირავს ხელში.
მე შემიძლია უფრო ვცლად ამ საკითხებზე ვისაუბრო. კი ბატონო. მე საკმარისია, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ არჩევნებზე უფრო და თქვენ პარტიაზე უნდა ვისაუბროთ. ესეც არ არის ესეთი საკითხი. არა, უკვე ესეთი არგუმენტია, მაგრამ იცით რაში, აი ეხლა ბაროზო იყო ჩამოსული და გუშინ და დღეს საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებები ჩატარდა და მან თქვა რომ აი ეს საქართველოს ასე ვთქვათ ორიენტაცია დასავლური არის ძალაში და იგი მიესალმება ამ ახალი ხელისუფლების ასეთ სწრაფვას. მე ვშიშობ, რომ ის ფორმატი, მართალია, მე მადლობის მეტით თქვენ და მე არაფერი მეთქმის ამ მოწვევისთვის, ამ შესაძლებლობისთვის. ფორმატი თქვენი ფართოა, ამისთვისაც მადლობა, მაგრამ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ აი სკრუპულოზულად აი ყველა არგუმენტი დაიდოს, გაიშალოს საერთოდ ეს თემა. მაშინ თქვენ მოგიწვევთ ჩვენ სხვა ток-შოუებში და მოდით მაშინ ისევ თქვენ პარტიას დაუბრუნდეთ და იმ გეგმებს და მიზნებს, რომელიც ამ გამოძრავებთ ამ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის დროს და ანუ ის გარემო, რომელიც თქვენ ხელს გიშლით, რომ ეს ყველაფერი მიიტანოთ ამ მრჩევლამდე. მაშინ დაუბრუნდეთ. მე მინდა და ერთი რამ დავა. კი ბატონო, თქვენი ნება, ეს თქვენი დროა და როგორც ქნებათ ისე გამოვიყენოთ. უბრალოდ არ დავასრულებ მე. გადავედით ივანიშვილზე და მის მოსვლაზე პოლიტიკაში. ესეთ მე მინდა როგორც წაღან მოგახსენეთ, თქვა 2-3 სიტყვა იმის შესახებ, რომ მაინც მიდის პოზიტიური ამ სირთულეში, სიყალბეში, ამ წინასაარჩევნო პერიოდი მაქვს მხედველობაში. ხომ მაინც საქართველოსთვის, ქვეყნისთვის პოზიტიური რა ხდება? ყალიბდება რამოდენიმე ძალა. მე გითხარით, ეს ორი ძალა მერაბკოსტაროს საზოგადოების შესაძლოა სუბიექტური აზრია, მაგრამ ჩვენთვის მიუღებელია როგორც პრორუსული ძალა. არიან უფრო ახალგაზრდა პრორუსებიც ასპარეზზე, მაგრამ ვინაიდან საქართველოს გზა ჩვენი ღრმარწმენით არის მხოლოდ და მხოლოდ ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ევროპული ინსტიტუტებში გაწევრიანება საქართველოს. ისე როგორც ეს პლებისციტზე გადაწყვიტა ერმა, მაგრამ აი ეს რამოდენიმე ძალა ყალიბდება. აქ მე აუცილებლად მინდა მოვიხსენიო ნაც მოძრაობაც, იმის მიუხედავად, რომ მერაბკოსტაროს საზოგადოებას დიდი სიამტკბილობა მათთან არ აკავშირებთ, პირიქით უფრო მეტია. მათ ბევრი გააკეთეს იმისთვის, რომ სახელმწიფო მყარად შემდგარიყო ევროატლანტიკურ ლიანდაგს. მყარად. რაც შეეხება დღევანდელ ხელისუფლებას, მათ ყველაფერი სცადეს, რათა რუსეთის გავლენის ამავების ჭაობში ჩაეფლოთ ქვეყანა. მაგრამ ეს არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორების გამოისობით. ძირითადად მიზეზი ეს გახლავთ. მიზეზი და ესეთი მე ვიტყოდი ღუზა, რომელიც ივანიშვილს მოქმედების თავისუფლებას არაძლებს, ეს გახლავთ მისი მილიარდებიც, რომელიც მან რუსეთიდან მართალია გამოიტანა, მაგრამ ჯიბეში ვერ ჩაიდებს და ბედი აღელვებს. ამიტომ ახლა პოლიტჩირგებში, ჩემი ფიქრით, გაუჩინარებული და ნუ იქიდან გზავნის დირექტივებს ამ უბედური პრემიერის მისამართით, რომელიც ნუ ალბათ ქვევით გვექნება საუბარი თუ რატო. მე ამაკაც დავდებ არგუმენტებს, რატომაა ეს ახალგაზრდა კაცი უბედური, რატომ იმაჩნია უბედური. სწორედ ეს გახლავთ საქართველოს ხვალინდელი დღე, რომ თუნდაც დავუშვათ შედარებით ამორფული ძალა, როგორსაც წარმოადგენს კოალიცია ქართული ოცნება, ჩამოყალიბდეს ერთიან რაღაც პოლიტიკურ ძალად. იქ არის თავის დადებითი და უარყოფითი მხარეებით ნამდვილად შემდგარი, ახლა შეიძლება ვინმეს მოსწონდეს ან არ მოსწონდეს, ნაციონალური მოძრაობა. Ну, Бурჯანაძე და მისი მხარდამჭერები ვერ შედგნენ, მაგრამ აპირებენ კიდევ გაძლიერებას, რაღაც, ну, გაძლიერდნენ ბაღათურია, ქრისტიან-დემოკრატები მიიერთეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ალბათ ნაციონალების გაძლიერდებიან, ну, არ ვიცი, ქართულ ოცნებას ცოტა მეცრ და ესესხებოდნენ რესპუბლიკელებს, პოლიტიკაში ცოტა მეტად ერკვეოდნენ, ძალიან უბირები არიან პოლიტიკაში და უამრავ შეცდომას უშვებენ. ამის მიუხედავად, მაინც ასე თუ ისე, თუ სამი სრულად არა,
ორი ძალა ასე თუ ისე ჩანს. ეს არის ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. Ну, სამწუხაროდ, მერაბ კოსტავას საზოგადოება რასაკვირველი მხარესა ევროატლანტიკური მიმართულების მხარდამჭერთა შორის და მოხდება წყალგამყოფი. ეს უნდა მოხდეს, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოსშიც რომელშიც სამარცხვინოდ 220 პარტიაზე მეტია რეგისტრირებული, მე თქვენს ეთერს გადავავლე დღეს თვალი და კიდევ სულ ახლად შექმნილი პარტია არ მინდა ახლა დავასახელო, რატომ იცით, თქვენი კოლეგა იყო და ის ამტკიცებდა, რომ აი ეს მართალი ახლები არიან, მაგრამ მათ მხარდაჭერა ესაჭიროებათ. Ну, რაღა დარჩა? ნიშა აღარ დარჩა, პოლიტიკური ნიშა. და იმ არარსებულ მონაკვეთებს კიდევ ეტანებიან. ერთმანეთს ფარავენ. დაახლოებით აი ეს სურათი გახლავთ და პოზიტივს აი ამას ვხედავთ, რომ ასე თუ ისე ყალიბდება ძალა. შესაძლებელია ერთი იყოს ის, რაც აწყობს საქართველოს, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს გზა ჩვენი, ჩვენ მიერ გასავლელი, ხოლო სხვა საწინააღმდეგო. ბატონ ვაჟა, არასაპარლამენტო ოპოზიცია ფაქტიურად წარმოდგენილი ამ არჩევნებზე, ნუ ნინო ბურჯანაძეზე უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ არის სხვა არასაპარლამენტო ოპოზიციას, დავუშვათ კუკავა, კუკავას ჯგუფი, ლეიბორისტები. თქვენი, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური პარტნიორი თუ არის ისეთი, რომელიც არ არის თქვენთან გაერთიანებული, დაუშვათ, და რატომ ვერ შეძელით ნაციონალური მოძრაობის გარდა? დაუშვათ, ხომ შეგეძლოთ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მიიღოთ მონაწილეობა? თუ თქვენ აპირებთ, რომ აი ეს თქვენი პარტია გააძლიეროთ, თუ გეგმავთ ვინმასთან, აი თქვენი ტიპის, თქვენი ორიენტაციის, თქვენი იდეოლოგიის პარტიას, თუ ხედავთ დღეს ნაციონალების გარდა ამ პოლიტიკურ სივრცეში? 200 პარტია როა გეთანხმებით, რომ ეს ნიშნავს, რომ პოლიტიკური კულტურა ძალიან დაბალია, ეს ამის მაჩვენებელია, მე ასე მგონია. ან შეიძლება ახალი დემოკრატია, ან საერთოდ ვერ შემდგარი დემოკრატია ჯერ. მე ასე მგონია, იმიტომ რომ 200 პარტია, პოლიტიკური პარტია, ზოგს პოლიტიკა და დაუშვათ. ჯერ კიდევ ახუშტ ბატონიშვილი ბრძანებდა: სახელის ისეთი მოყვარულნი საკუთარ მეფესაც არად დაგიდევენ. ანუ მეფესაც წინ უყურებ. ანუ ჩვენ ამისთვის გამწირული ვარ, რომ საქართველოში ყოველთვის 200 პარტია იყოს. არა, მე ვფიქრობ, რომ არა. რატომ? Ну, დაგვევიწყდება, რომ ჩვენ ცხოვრობთ, არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ ნუ იძულებული ვარ. ჩვენ ცხოვრობთ პოსტსაბჭოთა სივრცეში. იმის მიუხედავად, რომ მე-4 საუკუნე ხდება, რაც გამოაცხადეთ და მოუკიდებლობა. რატომ ვახსენებ პოსტსაბჭოთა? იმ ძახლთა პირმა, სტალინმა, რათა მშვიდად მჯდარიყო კრემლში, თუ სხვა რესპუბლიკებში 1000 კაცზე 10 აგენტი მოდიოდა, საქართველოში 200 და მეტი. ამ აგენტურას შთამომავლები ყავდა და მიმბაძველები ყავდა. და დღეს ფაქტობრივად რუსეთის სპეცსამსახურებს აქვს ქართული პოლიციისცე დაპყრობილი. მხოლოდ რუსეთის სპეცსამსახურებს? სხვა სპეცსამსახურები არ მოქმედებენ საქართველოს? არა, მოქმედებენ, რასაკვირველია, მოქმედებენ, რასაკვირველია, მოქმედებენ, მაგრამ მე ვთქვი, დაპყრობილი პოლიციისცე. კი, რუსეთის პოლიტიკური სივრცე აქვს დაპყრობილი რუსეთის სპეცსამსახურებს. Ну, წარმოიდგინეთ, ახლა 2 საუკუნის მანძილზე მეფის რუსეთიდან მოყოლებული დღემდე. და საბჭოთა პერიოდში სტალინმა ჩაუყარა, კიდე გაამძაფრა უფრო. რასაკვირველია, მან იზრუნა უფრო მეტიც, ტერიტორიები გასცა მოსახლეობიანად, რომ ჩვენ რაც შეიძლება მცირე ყოფილიყავით და მას პრობლემები არ შექმნოდა. და სწორედ ამითაა გამოწვეული და იმით, ჩვენი გეოპოლიტიკური მნიშვნელობით, ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკური მნიშვნელობით, რომ ნუ ფაქტიურად კიდევ და კიდევ იქმნება ახალი პარტიები. რატომ? რომ თუ არის რაღაც რაციონალური მარცვალი რომელიმე პოლიტიკური ძალის სახით, როგორმე დაითრკუნოს და გადაიფაროს დანარჩენით. აი ამიტომ გასაგებია. ნატო, ბატონ ვაჟას თმი იქნება ბევრი შეკითხვა და კითხვები.
და მე მინდა რამდენიმე მათგანი თქვენ ყავთ მერობის კანდიდატი ბატონო გიორგი ლილვაშვილი აქ წერენ რა კრიტერიუმებით შეირჩა თქვენი მერობის კანდიდატი და რომ წარმოგვიდგინოთ ის გიბატონო მოგახსენებთ საქმე ის გახლავთ რომ ცოტა უნდა წავიტირო ახლა არ გჩვენია მაგრამ იცით იზოლებული ვარ ახლა ჩვენ ვართ ხელმოკლე პარტია მატერიულად დამრჩი მდიდარი ყველაფრით მდიდარი წარსულით განსაკუთრებით მაგრამ მატერიულად ჩვენ არ ქონია არასოდეს დაფინანსება არასოდეს არ ქონია და ამდენად ვინაიდან თბილისის მერის საარჩევნო კამპანია სჭირდება ძალზე ფართო თვალსაჩინოების საშუალებები მოკლედ რომ თქვა ჩვენ ამას ვერ გავწუდებოდით მატერიულად ვერ გავწუდებოდით და აქ ჩვენ მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად, ეროვნულ მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად, ვიმჟელოთ და შევრჩიოთ, შევჩერდით ლილვაშვილის, გიორგი ლილვაშვილის კანდიდატურაზე. რატო? ახლა ერთობლივად ასე თუ ისე რაღაც კამპანია წარმართეთ და ესე თუ ისე წარმოჩნდა და მე ვიტყოდი რომ გიორგი ლილვაშვილმა სავსებით ახალმა სახემ საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღო უფრო მეტი ხმა, განუზომლად მეტი ხმა, ვიდრე ისეთმა ცნობილმა ძველმა სახემ, როგორც აკაკი ასათიანია. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს, ხომ? ახლა რა კრიტერიუმებით შევარჩიეთ ეს კაცი? საქმე ის გახლავთ, რომ ეს არის აბსოლუტურად ახალი სახე. მას არ აქვს პოლიტიკური წარსული გარდა იმისა, რომ მერაპოსტავა საზოგადოების სიით იყარა კენჭი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში, შემდეგ დამოუკიდებლად საპრეზიდენტო არჩევნებში და ეხლა ისევ მერაპოსტავას სიით მერობის კანდიდატი გახლავთ. ესა მისი მთელი პოლიტიკური წარსული. მაგრამ სამაგიეროდ ჯერ ერთი მას აქვს მისი პლუსი გახლავთ ის რომ ის არის სუფთა წარსულის მქონე პლუსი გახლავთ ის რომ არის ეს ახალგაზრდა კაცი ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი ეს უკვე რაღაცას ნიშნავს შემდეგ ამისა ის გახლავთ ექიმი პროფესიით ჩემი კოლეგა გახლავთ იურისტი აქვს ესე იგი საექიმო სამედიცინო ესეთი საქმიანობა დაწყებული სანიტრიდან ეს ბევრს ნიშნავს მე როგორც ყოფილი მედიკოსმა შემიძლია თავი დავდო ამაზე ძალიან ბევრს ნიშნავს მეთქმეთეს ქართველი მედიკოსის გამრიელ ბიოგრაფიაში თან კაცის რასაკვირველია ესე იგი სანიტრიდან ექიმამდე და ეს რომ ვიყო ესეთი კომპაქტური ეს სამედიცინო გზა როგორც სამოქალაქო ასპარეზი ასე სამხედრო ასპარეზიც მან გაიარა. ის სამხედრო ექიმიც იყო. დიახ, სამხედრო ექიმი იყო და მონაწილეობა აქვს მიღებული ქვეყნის ერთიანობისთვის ბრძოლებში, როგორც მედიკოს. ასევე ის იურისტია. მას აქვს აქაც გარკვეული გზა გავლილი, აქვს პედაგოგიური გამოცდილება და აი ეს მრავალმხრივი გამოცდილება, იცით, საშუალებას აძლევს პიროვნებას თავისი ამ სპეციალობების და დარგების მიხედვით ღრმად უფრო ღრმად ჩაიხედოს მოსახლეობის კონკრეტულად ამ შემთხვევაში თბილისელთა გულებში გამოიცნოს მათი სურვილები, ის პრობლემები, რომელთა გადაწყვეტაც მოუწევს არჩევის შემთხვევაში. აი ეს ძალიან მოკლედ ერთხო რამდენი კანდიდატია თქვენი მოძრაობიდან წარმოდგენილი და რომელ რაიონებში? ჩვენი მოძრაობა არ არის, ჩვენი არის პარტია. მე თქვენთვის არა შემკითხველისთვის გამარტავ. ეს არ არის მოძრაობა, ეს გახლავთ საზოგადოებას, გახლავთ პოლიტიკური პარტია, პარს პარტიის ლათინურად ნაწილია, ჩვენც ნაწილი ვარ ჩვენი ერისა. ჩვენ გვაქვს 10 პარტიული სია და 36 მაჟორიტარი დეპუტატი. საქართველოს ყველა ქალაქში თითქმის. ესეთ ჩვენ გვეყოლებოდა უფრო მეტიც, მაგრამ მატერიულად ვერ გავწდებოდით. ჩვენ არ გვაქვს ამხელა საშუალებები რომ გავწდებოდით და ამიტომ საბანი რამხელაზეც ყოფნიდა. სხვა პარტიებთან შედარებით, რა არის თქვენი მთავარი უპირატესობა?
ჩვენი უპირატესობა გახლავთ ჩვენი გამვლილი გზა. გამვლილი გზა. ჯერ ვიტყვი, საქართველოში არც ერთ პარტიას არ აქვს თავის წესდებაში ერთი პუნქტი ესეთი. Ბევრი თუ გავართ ერთმანეთს, რასაკვირველია მემარჯვენე და მემარცხენეობის გარდა. Ну თქვენ გამოხატულად მემარჯვენეები ხართ. Да, მემარჯვენე კონსერვატიული ძალა, წარე მემარჯვენეები ესე იგი. Вици, вици. Хо. ესე იგი ჩვენ გვაქვს წესდებაში ერთა ლიგის მიერ ცნობილ საზღვრებში აღდგენა. საქართველოს სხვას არავის არ აქვს. Და ჩვენ ვიბრძვით ამისთვის. ვიბრძვით ძალიან მტკიცად. Და ხედავთ ამის პერსპექტივას. Თუ შემდეგში მომიწევთ, მე ამ საკითხს გავშლი უფრო ფართოდ და დავდებ ძალიან ბევრ არგუმენტს. Შეიძლება ახაც რაღაცა შემოგაპაროთ არ ვიცი. შევძლოთ მომეწეს საშუალება. ჩვენი ჩვენს გამვლილ გზაზე მოგახსენეთ. კონკრეტულად რაზგულის ხო. ჩვენზე ადრე ხელში იარაღი არავის არ აღია და მომავალში ცნობილ, მაშინ არ იყო ცნობადი და არ იყო ცნობა ამის შესახებ აგრესორ რუსეთის წინააღმდეგ არ მიმართავს იარაღი. 99 წელს ჩვენ დავდექით ფაქტიურად ოსებსა და ქართველებს შორის თითქოს მომხდარა კონფლიქტში მიიღეთ მონაწილეობა. ფაქტიურად ეს ეთნო კონფლიქტი არ გახლავთ, ეს იყო რუსეთ-საქართველოს ომი. ოღონდ ამას ახორციელებდა ფარულად რუსეთი. დღეს უკვე აღარაა საკამათო, მაშინ თუ იყო საკამათო. დღეს აღარაა საკამათო, მე შეგახსენეთ მაშინდელ თქვენი კოლეგებს მიტკოვა აცხადებდა რომ ადამიანის ბანდებმა რაკეტები ჩამოყარეს ორჯონიკიძეში, ვიცე-პრეზიდენტი იანაევი ამბობდა ბანდი ადამიანი არუდოით ცხინვალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ჩემი სიტყვების დასტურად, რომ ჩვენ იქ უკმათ არ ვიყავით. Და რეაქცია ვიცე-პრეზიდენტისა რადგან იყო, ვისაც ვებრძოდით, უკვე აშკარად ჩანდა. მაგრამ ბრძოლა ერთია, იცით? ბრძოლა ერთია. შედეგი. ჩვენ რომ არ გვიბრძოლია ოსების წინააღმდეგ მათ მოსასპობად, მოწმობს შედეგი. როგორც მათთვის, ისე ჩვენთვის. ჩვენ არ გავშალეთ ომი და მოგუდეთ ომი ცხინვალში. ცხინვალში ცხინვალს გარეთ არ გავიტანით, როგორც ეს რუსეთს და იმ ჟამინდელ საბჭოურ რეჟიმს სწამდა. მას უნდა მიიღო ის სურათი, რაც ამჟამად გვაქვს. და წარმოიდგინეთ 25 წლის წინ ჩვენ რომ ის სურათი ესე იგი შეცნობაში შევეყვანეთ და ის სურათი რომ დამდგარიყო, დღეს იურიდიულადაც გვექნებოდა შედაქართლი სიმთიანეთი დაკარგული. გარდა ამისა, მერაბკოსთან საზოგადოების დამსახურება გახლავთ ის, რომ ესეთი მუხჩაუხრელი მუშაობით მათ ერთადერთმა სამწუხაროდ და საუბედუროდ, მე ვამბობ, ორგანიზაციას, ცალკეულ პირებზე არ მაქვს საუბარი, ალბათ ჩვენზე აღმატებული შეიძლება ბევრიც იყოს და ღმერთვაქნას. საქმე ის გახლავთ, რომ ჯერ კიდევ მერაბკოსთავას სიცოცხლეში შეიქმნა მისი სახელობის, მომავალში უწოდეთ მისი სახელი, სადგილმამულო ფონდი. ამ ფონდის მეშვეობით ჩვენ აფხაზებისა და ქართველებისთვის ვყიდულობდით კარმიდამოებს, მრავალშვილიანი ხელმოკლე ოჯახებისთვის. და აფხაზებმა დასვეს კითხვა, თუ ქართველები ჩვენთვის კარმიდამოს ყიდულობენ, მე გამომარტავ, რატო ვამბობ კარმიდამოს და არა სახლებს. ეს იყო ძალიან ესეთი დღეს როა მოდაში ფეშენებლური სახლები მიწის შემოსავლიანი ნაკვეთებიანად, რომელსაც ჰქონდა ამ ნაკვეთებს ციტრუსით ძალიან დიდი შემოსავალი. და სწორედ აფხაზებმა დასვეს საკითხი, თუ ქართველები ჩვენთვის აი ამას ყიდულობენ, რაღა მტრები არიან. სხვათა შორის ზურაბ აჩმა მოგვიანებით სწორედ აი ამას შეაწირა. ის კაცი დადგა, რომ ქართველების იქით ჩვენ გზა არ გვაქვს. მაშინ ჩამოვიდა, ჩემთან ქონდა საუბარი, რომ ფონდის ფილიალი გაგვეკეთებია კიდევ სოხუმში, აფხაზეთში. მარტო ოჩამჩირის რაიონში გააფხაზებულ ქართველთაგან 3000-ზე მეტმა აღიდგინა ქართველობა, რომ ნახეს, რომ გამოუშვათ პატრონ. ასევე ჯავახეთი,
ესეთ ეს თემა, ეს თემა, რომელსაც ახლა შევეხე, ძალზე ფართოა და მე შევეცდები კომპაქტურად ეს გავხსნა ეს საკითხი, მაგრამ ეს თემა გაშლას მოითხოვს და დღევანდელი რეჟიმი, პრორუსული რეჟიმი, არ ამგონია რომ ამის საშუალებას ვინმეს მისცემს. თუ რატომ ამ ფონდს დღევანდელმა რეჟიმმა ყადაღა დაადო ამ ფონდს. Мис сакмеянобас. Да паралелური სტრუქტურა შეუქმნა, რომელიც მადლობაღმერთს ვერ მუშაობს. Сакმე ის გახლავთ, რომ 97-ში, 97 წელს 1000 გასული საუკუნის ახალი გამოსული იყო მერაპოსტავა ციხიდან და მე და ის თითქმის თვენახევარი ვიყავით ჯავახეთში. შევისწავლეთ იქაურობა და იქაური არმენები რომლებსაც ჩვენ არასწორად სომხებს უწოდებთ. სომხები ქართველები იყვნენ, კოლხები იყვნენ. იქაური არმენები აი პირდაპირ განვიცხადეს. ეს სომხური მიწა, ეს არმენსკაია ზემლა, нага грузина тут не ступит. ეხლა როარ გამიგოს ვინმემ რომ მე დღეს რაღაც შუხთეს, არა, პირიქით, მე იმ არმენებთან არავითარი პრეტენზია არ მაქვს. ესეთ ისინი ისე იზოლირებული გახადეს დანარჩენი საქართველოსგან, რომ ის ვინც ეს იზოლირება დაუშვა, ის იყო დამნაშავე, ის რეჟიმი იყო დამნაშავე და არა ის არმენები, მათ არმენებად იგულეს თავი და ქართველი არ იყო, ფაქტიურად არ იყო ჯავახეთში. ზოგმა არც იცის ჯავახეთი რაც არის. ორი რაიონი, ახალქალაქი და დღევანდელი ნინოწმინდა და მაშინდელი ბოგდანოვკა. ჩვენ იქ ჩავასახლეთ, აი ყოფილ ბოგდანოვკაში ჩავასახლეთ 220 ოჯახი, გავხსენით ქართული სკოლები, სადაც გითხრეს რომ ჩვენი ფეხი არ დაიდგმება და რაც მთავარია, გარდა იმისა რომ ქართული სული დატრიალდა უკვე ამ სასაზღვრო რაიონში, ხო? დღეს არმენები ქართულს სწავლობენ. ეს აი ესეთი მსგავსი გამოხდომები რასაკვირველი არ არის. გაიხსნათ გზა და თუ მათ ადრე ჩაკეტილი ქონა, დღეს ბაზრებში შეხვდებით ნინოწმინდის საქონელს, კარტოფილს, ყველს, ათას, რაც ესე იგი უკვე ურთიერთობა აღდგა, კომუნიკაცია აღდგა ჩვენსა და მათ შორის. კი, ეს განმნიშვნელოვანია, კომუნიკაცია. დიახ. და ჩართულობა, მოქალაქეობრივი ჩართულობა. არავინ არ ფიქრობს, იცით, ვიდრე ურემი არ გადაბრუნდება გზა, რატომღაც ქართულ პოლიტიკაში არ ჩანს გზა და საქმეს ისა თუ პოლიტიკოსი ხარ, მანამ უნდა დაინახო ეს გზა. საქმე ის გახლავთ, რომ არ არის პრობლემა. ხედავთ, როგორც ცხინვალში მოხდა, როგორც აფხაზეთში მოხდა. თქვენ წარმოიდგინეთ, აჭარაში აპირებდნენ იგივე პრობლემის შექმნას, რაც ცხინვალში და აფხაზეთში მოხდა. და ჯავახეთი არხინათ როხართ. ქართველები, მე მიმართავ ტელემაყურებელს. მერაპოსტავას ფონდის და საზოგადოების დამსახურება, იმიტომ რომ აი მათ მიიტანეს ყველაფერი ამ არმენების გულამდე. განაწყვეს ისინი ისე რომ იქ მსგავსი არაფერი არ ყოფილა. იქაური არმენები რუსეთის წინააღმდეგ წარმოებულ ომში მონაწილეობდნენ. ამაზე მეტი საბუთი რა გინდათ, რომ ეს ურთიერთობა თან ღრმავდება და ძალიან თმება. აი ეს ურთიერთობა. კარგით, შესაძლოა. მე შემიძლია ამ თემაზე ძალიან. კი, მაგრამ სხვა შეკითხვებსაც გავს. საჯარო თემატიკას რომ დაუბრუნდეთ, დღეს ხშირად საუბრობენ ზეწოლაზე სახელმწიფო პარტიის მხრიდან თქვენს კანდიდატებს, ან თქვენს მერობის კანდიდატებს, შემთხვევით რომ მსგავსი რამ აი ამ წინა საარჩევნო კამპანიის დროს. მე მართალი არ ვიქნები. კი, მაგ კონკრეტულსაც გეტყვით. დავუშვათ, ერთ-ერთ რაიონში თუნდაც დავასახელებ ახლა აი ბევრგან, მაგრამ ერთ-ერთ რაიონში ძალიან დიდ ზეწოლას ჰქონდა, ეს არის თერჯოლა. და ეს რა ტიპის ზეწოლა იყო? ეს არის ფსიქოლოგიური. რასაკვირველია. აჰა. რასაკვირველია. და მეცაც გეტყვით. მერაპოსტავას საზოგადოების ერთმა კანდიდატმა ჩვენ და სამარცხვინოთ, ნუ თქვენ რომ კოსტაველს არ უნდა შეეშინდეს ვიღაც კოცი დეპუტატის. მოქმედი დეპუტატი. არ უნდა შეეშინდეს. ოჯახებში დადიან და ატერორებენ. ახლა აქ ტერორი როგორია? ესეთი არ არის, რომ აი ავიღებ დაუშვათ რაღაცას და ცეცხლსაც ვლიარობს და მოგაყენებ ჭრილობას ან მოკლავ ან რაღაც. აი შენს მეუღლეს ეგერ სკოლაში რო სალოფისი ასავლის იმას მოუხსნი, ბიძაშვილს იმას ვიზავ, ამას ვიზავ და ნუ აი ესე ტერორი. ბატონო, აი წინა ხელისუფლების დროს თქვენ წიღებდით მონაწილეობას, მაშინ არ იყო ესეთი ფაქტები? მე მაინტერესებს უბრალოდ შედარებითი რომ იყოს. არა, ესეთ დაშინებას ადგილი არ ქონდა.
დღეს აქვს ესეთ, მაგრამ მე გეტყვით ერთს. აი დავუშვათ. ჩვენ ვგეგმავთ თქვენ და გასაკვირად ტელემეყურებელს მიმართავ, ვგეგმავთ სიღნაღის რაიონის მოგებას. ყოველგვარ მიზანს გარეშე ჩვენ მას ვიგებთ. Თუ იქ რაღაც აი სასწაული გაყალბება არ მოხდა. სიღნაღის რაიონი ჩვენია და ყოველთვის ჩვენი იყო. ყოველთვის ჩვენი იყო. ისაც ძლიერად ვიყავით საერთოდ კახეთში და განსაკუთრებით სიღნაღის რაიონში. ეხლაც ყველა პირობაა რომ ჩვენ უმრავლესობით მოვიდეთ სიღნაღის რაიონში. აი იქ ვერ ბედავენ. რატომ იცით? იქ ბევრი ვარ და ძალიან ძლიერი ვარ. ეხლა ჩემი პატიმრობის გამო და სხვადასხვა სუბიექტურ მიზეზთა გამო, ნუ რასაკვირველია რყევა ქონდა, ნუ ვიტებდა უწინდელი ხელისუფლება, შემოგვიტია დღევანდელმა ხელისუფლებამ და ნუ თავზები ძალა აღარა, ეხლა ამდენი საშუალებები არ არის რომ მაინც შევინარჩუნოთ ეს პარტიის სიძლიერე, რასაკვირველია ჩვენ დაგვასუსტეს, საგრძნობლად დაგვასუსტეს. Да, садац ай უფრო მეტად ვიყავ და უშოთ თერჯოლაში ერთი შემთხვევა, მაგრამ ყავს იქ კიდევ მაჟორიტარები და ჩვენ ღებულობთ. მიმართეთ თუ არა ვინმე სამ დარღვევების გამო არა სამთავრობო უწყებათაშორის კომისიას თუ მიმართეთ? ესეთ საქმე ის გახლა არა არ მიმართეთ და რატო? მე მაქვს ამ შემთხვევაში პრეტენზია ჩვენს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატთან. საქმე ის გახლავთ რომ მან ბოდიში მოგვიხადა მოხსნის შემდეგ მე მოვიხსენია და ბოდიში მოგვიხადა. ესეთ მე მაინტერესებს მოტივი. მე ვიცი მოტივი. ვიცი, ჩემთვის ცნობილია, რომ სწორედ ამ ზეწოლას ჰქონდა ადგილი, მაგრამ ვინაიდან თავად ასე ღიად არ საუბრობ ამაზე, თავს უფლებას ვერ ვიცემ. გასაკეთებია. როგორ შეაფასებთ ამ არჩევნებზე არასაპარლამენტო ოპოზიციის შანსებს? მაგათიეთ მე მინდა დავამატო ერთი რამ ამ ზეწოლას და ყველაფერს. ეს არის ესეთი ლირიული, ესეთი მაგალითი, მე რომ მოვიყვანე და უშოთ ამ ზეწოლას. შეიძლება სუბიექტური იყოს და მე არ ვიყო მართალი და რაღაცას ვიგონებ, ხო? მე დასტურად მინდა კიდე ესეთი წონული არგუმენტი დავუდო. როდესაც მართალია გაუწონასწორებელი ახალგაზრდა პოლიტიკური გამოცდილების უქონელი პრემიერი გამოდის და აკეთებს განსაცვიფრებელ განცხადებებს რომ ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკაში ყოფნის რამოდენიმე დღე დარჩა. ახლა ჯერო ტყვილია, იმიტომ რომ უმცირესობაში არიან პარლამენტში, ხელისუფლებაში და რას ქვია პოლიტიკაში ყოფნის რამოდენიმე დღე დარჩა. ეს ერთი. მეორეც, მართლაც რომ ესე იყოს, ხო? შენ მართველი პარტიის წარმომადგენელი ხარ და როგორ შეიძლება ოპოზიციაზე თქვა რომ შენ იმას უნდა მოუსწრაფო? დღე რამოდენიმე დღეში ოპოზიცია რო არ ყავდეს უნდა მოიგონო. მაგრამ ამკაც არ ესმის ამდენი. ან მისი სხვა განცხადებები, ნუ რომელი ერთი ჩამოთვალო ხომ? ფაქტიურად ეს განცხადება იმის თაობაზე რომ ისო ღარიბაშვილის განცხადება რომ ქართული ოცნების გარდა სხვას არც ერთ პარტიას არ მისცემს გამარჯვების. არა, მე აღიარეს რომ ეს იყო წამოცდენა. გალბატონო, მე მესმის ამ მაგისტრს აქვს წახნაგები და თქვენ უნდა მოამრგვალოთ ხელისუფლებისთვის. არა, არა, მე არა, როგორ გეკადრებათ, ბატონო? თქვენ თუ უყურებთ ამ გადაცემას, თქვენ უნდა ნახოთ რომ ჩვენ არასოდეს მე ვამბობ, მე ვთქვი რომ ესე გააკეთეს. მე არ ვამბობ რომ ეს რეალურად ასეა. მე ვთქვი რომ ასე თქვეს. მე არ გეუბნები. მე არასოდეს კუთხეებს არ ვამბობ. არა, მე თქვენ სწორად არ არა, შეიძლება მე არ ვთქვი. ისე როგორც თქვენალოდით, რა ვიცი, საქმე ის გახლავთ რომ მე მომრგვალებაში არ სრულებითაც არ მიგულისხმები, იმიტომ რომ მე თქვენ წლებია გიცნობთ, ხომ? სულაც არ მიგულისხმებია კოჭის გორება. და მე ქართველები ახლა ცოტა რაღაც სხვანაირად ავლაპარაკეთ და ვშოთ, აი გვერდით დგომა, ხომ? გვერდით დგომა ზურგის შექცევას ნიშნავდა ყოველთვის და გვერდში დგომა იყო საქმე. და ახლა გვერდით დგომა ძალიან დიდი საქმე. ახლა წახნაგების მომრგვალება კოჭის გორება სამ ხელისუფლებისთვის არ გულისხმობს, მე ეს არ მიგულისხმია. საქმე ის გახლავთ რომ აი ამ წახნაგების მომრგვალებით თქვენ მეცილოთ მეტი მათქმევინოთ, ხო? მოცემულ საკითხს. ამას გულისხმობდი მეც არაფერს. და მე თქვენ გეტყვით მაგის პასუხად. საქმე ის გახლავთ რომ ამ კაცმა თქვა
და მე კალაძე მომრგვალა, მობანა, შეალამაზა თუ როგორც მე ახლა გრიმი გამიკეთეს ხომ სტუდიაში შემოსვლის წინ, ეს უკვე სხვა საკითხია. ამ კაცმა ხომ თქვა და თანაც არაერთი თქვა. არაერთი ესეთი განცხადება ხო 1, 2 და 3 არის. ბატონ ბაჟა, აი მე დავამატებ ამ მაყურებლის კითხვას. თქვენ როგორ ერთი წინადადებით უნდა დავასრულოთ. საქმე ის გახლოთ, როდესაც პრემიერ მინისტრი ესეთ შოუს საბამო არა დემოკრატიულ განცხადებებს აკეთებს, ხომ? Ну, პირდაპირ ესე იგი ავტორიტარი გამოდის. თითქოს ქვეყანას არც პრეზიდენტი ყავს, არც პარლამენტი ყავს და არც არავინ და ეს ერთია მარტო. და ჩირგებში დამალული მისი პატრონი ივანიშვილი. გამიგეთ? და აი ესეთ შეუსაბამო, ვითარებისთვის შეუსაბამო განცხადებებს აკეთებს. იქ რა გარემო იქნება, რა საარჩევნო გარემო. მე აღარ დავწერულმანდები მარნეულის დეპუტატი რომ მოხსნეს და სასამართლომ აღადგინა და ასეთ მაგალითებს, მაგალითებით აღარ შევაწყენ ჩვენს ტელემაყურებელს თავს. ანუ, როდესაც ხელისუფლების პირველი პირები ასეთ განცხადებებს აკეთებენ, საქმით რაც არ ჩანს, როგორ იქცევიან? ეს შოუ გაუსაზრდელ პირობებს ქმნის საარჩევნო. ბატონ ბაჟა, თქვენ როგორ ასე ვთქვათ, ვარაუდს მოგახსენებდით, როგორ განლაგდება პოლიტიკური ძალები ამ თვითმმართველობის ორგანოებში? როგორ არჩევანს გააკეთებს ამომრჩეველი? იქნება ეს კლავ ემოციური რაღაცა ტალღა. საერთოდ მე მიმაჩნია, რომ ამ 25 წლის განმავლობაში ანალიზის მიხედვით არჩევნები ძალიან ცოტას თუ გაუკეთებია. ძირითადად იყო ეს რაღაც ემოციური ტალღა და ამ ემოციურ ტალღაზე აკეთებდნენ არჩევნებს. აქედან გამომდინარე იყო ის ძალიან მაღალი პროცენტები, რომლებიც პოლიტიკოსებს რატომღაც შემდეგ ძალიან ცუდად უბრუნდებოდათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად იმდენად თვითდაჯერებულები ხდებოდნენ, რომ ძალიან ბევრ შეცდომას უშვებდნენ. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს, თქვენ ხართ იმით მომხრე, რომ აი ბევრი ძალა იყოს, ანუ ისეთი ძალა, რომელიც საქმეს გააკეთებს ყოველი მოქალაქისათვის და არა თავისი პარტიისთვის? ახლა მე გითხარით, ვფიქრობ რომ ჯობს როგორც შეერთებულ შტატებშია. შეერთებულ შტატებში. არა, იქ ბევრი პარტია, ძალიან ბევრი პარტია, მაგრამ ორი წამყვანი პარტიაა. კი, ნუ კონგრესში და სენატში ხეთ ორი პარტია წარმოადგენელი. დაუშვათ შეერთებულ შტატებში დანარჩენები არც ჩანდნენ. დიახ. დაუშვათ იგივე ინგლისიც ასე ალეიბორის და კონსერვატორები. წამყვანი პარტია, მაგრამ პარტიები არის კიდე. დიახ. გერმანია ცოტა განსხვავებული. რა საკვირველია. საქმე ის გახლავთ, რომ მე მინდა ჩვენს ქვეყანაშიც აი ესე დასრულდეს ეს პოლიტიკური დუღი საბოლოოდ, რაც ჩვენ მიგვიყვანს სტაბილურობამდე. და არა უკვე რევოლუციებით და გადატრიალებებით, არამედ უკვე ჭეშმარიტი არჩევნებით იქნება მონაცვლეობა ამ პარტიების ხელისუფლების სათავეში. ახლა რაც შეეხება მოცემულ არჩევნებს, ნუ აქ ცნობილია სამწუხაროდ ქართველიერი ისიც საკუთარ შეცდომებზე სწავლობს. და სწავლობს ხან ვერა, დიახ. ისიც მე არ მინდა აი ამ ანდაზაში რომა ის სიტყვები გავიმეორო, ისიც ჩემ ერს არ მინდა ესე მოვეპყრა. დღეს რაღაც ყველა ესე ისიც ხლაღებით, მაგრამ ნუ პერიოდია ესეთი. მე გითხარით, პოსტ საბჭოთა სინამდვილეს გახლავთ თუ ადრე, ესე იგი წლების წინ, აი დაუშვათ ეროვნული ხელისუფლების დროს, ზვიად გამსახურდიას დროს, მე მიკვირდა ცხონებულ ზვიადს, ვიდრე ხელისუფლებაში მოვიდოდით, ახლა ხშირად ეს ვიწრო წრეში, ის აგენტია, ეს აგენტია, ნუ ხშირად ამობდა ამას და ნუ ვიფიქრე ახლა ამდენი პატიმრობის და წამების შემდეგ ამ კაც იდიოფიქსი გაუჩნდა თქო, მაგრამ როდესაც მოვედით ხელისუფლებაში და მე კურირებდი, თავმჯდომარეობდი იმ კომიტეტს, რომელიც კურირებდა უშიშროებას და მე გამომიძიე რასაკვირველი ვინ იყო ჩვენ შორის და გეტყვით ესეც სურათს, რომ ათეულობით იყო პარლამენტში, ეროვნულ პარლამენტში ჩვენ შორის ათეულობით, ხოლო პრეზიდიუმში, რომელშიც ვიყავით სულ რაღაც არასრული 2 ათეული, ერთ ხელზე დაეტევა, რომელიც არ იყო აგენტი. გამიგეთ? ესე იგი, რა უნდა ქნა ესეთ
ქვეყანაში. ბატონო ვაჟა, თან ყოფილი აგენტი არ არსებობს, ხო? იზიარებთ ამას ალბათ. რა საკვირველია, ყოფილი გებეშინ კი არა, მაგრამ მე აქ ვინდობ თქვა ერთი რამ. Ogre, თუ კაგებეშნიკები იყვნენ, ხო? ეხლა ფსბშნიკებიც არიან. Ანუ ახალი თაობა წამოვიდა კიდე რუსული სპეცსამსახურებთან, რუსულ სპეცსამსახურებთან ჭიდროდ მოთანამშრომლებზე. Да, ახლა არავისთვის არაა უცხო, როცა ვხედავთ ამ ხალხს მოსკოვში სხვადასხვა პოლიტიკურ ლიდერებთან. ეს აუცილებელია თუ მოსკოვში ჩახვედი და პოლიტიკურ ლიდერს შეხვდი, აგენტი იყო? Არა, აუცილებელი არ არის. Да. მაგრამ ისეთ არც მასია, მაგრამ არც უმაგისობა. თქვენ დაუშვათ, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენი პარტიის იდეოლოგია როგორა? რუსეთთან როგორი პოლიტიკა უნდა კონდეს? ეს უნდა იყოს კლავა ესეთი მიუღებლობის, აგრესიული, დაუშვათ, კი, გასაგებია რუსეთის აგრესია, ეს ყველასთვის ცნობილია და უკრაინის ამოვლენებმა კიდევ ერთხელ დაანახა მთელ მსოფლიოს ჩვენ კი არა. Მაგრამ ჩვენ აი როგორი პოლიტიკა უნდა კონდეს რუსეთთან? როდესაც დასავლეთი მოგვიწოდებს, რომ მოვაწესრიგოთ ეს ურთიერთობები. Აი რა უნდა გავაკეთოთ? რუსეთი არის ოკუპანტი. რუსეთს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები. რუსები ახლა ამასენად ნოდია ამბობდა, რომ ანექსირებული არ აქვს. მე მას ვერ დავთანხმები. სოჭი და ტუაფსე ანექსირებული აქვს რუსეთს. რასაკვირველია. ანუ თქვენ ეს ერთალიგის ეს არის სოჭი შემოდის, აი რასაკვირველია, სოჭის და ნიკოპსიაც, ტუაფსიც შემოდის. ანექსირებულიც აქვს ჩვენი ტერიტორია. რასაკვირველია, მადლობა ღმერთს, დღეს ანექსია არ მოუხდენია ცხინვალისა და აფხაზეთის. რასაკვირველია, დღეს ჩვენ უნდა გქონდეს ურთიერთობა როგორც აგრესორთან, როგორც ოკუპანტთან. აი ეს ურთიერთობა. თვალსაჩინოებისთვის საგარეო პოლიტიკაში დაუშვათ, საგარეო პოლიტიკაში ნაციონალებს ვერ შეედავები. ვერ შეედავები. ანუ თქვენ მოგწონდათ ეს საგარეო პოლიტიკა? რა საკვირველია, იმიტომ რომ მე წეღან მოგახსენეთ, მყარად იდგა ქვეყანა პროდასაურ ევროატლანტიკურ ლიანდაგზე და რუს აგრესორთან ქონდა ის დამოკიდებულება, რაც უნდა ქონოდა ოკუპირებულ. Да, амит ჩვენ რა მოვიგეთ ბატონ ვაშა? ჩვენ მოვიგეთ დასავლეთის ომის შესახებ თქვენი აზრი მაინტერესებს, რა კი ამის შანსი მომეცა? 2 წუთი დარჩა, მაგრამ უცებ მოკლედ და შეხედე მიმართ. საქმე ისგახლავთ, რომ ჩვენ მოვიგეთ მთელი დასავლეთის მხარდაჭერა. ჩვენ მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოვეკეცით. ხოლო უკრაინის შემდეგ უკვე ძალიან დიდი ესეთი ბეჭედი დაერტყა, რომ ჩვენ სამდე მართალი ვიყავით, რომ ვიბრძოლეთ. გასაგებია. ბატონო ვაჟა, ეხლა თქვენ გაქვთ საშუალება მიმართოთ ჩვენს მაყურებელს, რომელიც პოტენციურად თქვენი ამორჩეველია და ნომერი დააფიქსიროთ კიდევ ერთხელ თქვენი პოლიტიკური პარტიის. მადლობთ. მე მინდა მოუწოდო ჩვენს ამორჩეველს დაფიქრდნენ, ნუ გაიმეორებენ იმ შეცდომას, რაც დაუშვეს 12 წელს საპარლამენტო არჩევნებისას. როდესაც მოიყვანეს ქვეყნის სათავეში ხელისუფლება, რომელსაც 2 წლის მანძილზე გრევის გარდა არაფერი გაუგეთებია. აბსოლუტურად არაფერი არ გაუგეთებია და ეხლა გვპირდებიან, რომ იწყებენ რეფორმებს. აქამდე გეგმები ქონდათ. ჩვენი ნომერი გახლავთ 30 მერაპოსტოვოს საზოგადოებისა და ვფიქრობ, სწორი არჩევანი იქნება, თუ დაუჭერენ მხარს მერაპოსტოვას საზოგადოებას, ამით მხარს დაუჭერენ საქართველოს ევროატლანტიკურ კურსს. მერაპოსტოვას საზოგადოებას მხარი იმით უნდა დაუჭირონ, რომ ამ პლატფორმაზე ჩვენი არსებობის მე-4 საუკუნის მანძილზე ვდგავართ და ფეხი არ მოგვიცვლი. იმის მიუხედავად, რომ ფაქტიურად ყველა ხელისუფლებაში ეროვნულიდან მოყოლებული დღემდე აღმოჩნდით ოპოზიციაში პიროვნებებთან. დიდი მადლობა ბატონო ვაშა, გისურვებთ წარმატებას ჩვენს მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ მერაპოსტოვას საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი ვაჟა ადამია. ჩვენა გემშვიდობებით, თუმცა მხოლოდ ხვალამდე, ხვალ შვიცაზე ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ექსპერტებთან ერთად და ვისაუბრებთ, კიდევ ერთხელ შევაჯამებთ წინა საარჩევნო გარემოს და აგრეთვე პროგნოზებსაც მოგახსენებთ. ახლა კი მშვიდ ღამეს გისურვებთ, კარგად იყავით.
Thank you.